Petri Lechla, ce am denimit am și șeolt, pilda bileter și Gegerovic, ce YouTube zevart, da face. Da, ai ce pilda bileter și vart. Voge salme bit, ca uite, erti cu irede, ce șeolt, ghide vertmanec. Mega Harold Zura Bejeșvili, autoexperti, tu e nu sment ta ucurept, radio pods, radkma unda, auto podcast, da, isari pilda da ce mi. Sa autorul gadacema, da, ot stilop, ovel, orșabat, scutsace, cargouli, informația mogățodot, sagza usaptoiba sa dacă o șirebit. Ceni stumari, ucoi meoret, gahlaut, petki, liparteliani, romelic, mușaops, caru, auto, caru, auto, asistent, platforma. Nu, vedam, imam soret, e sieret. Mare, arau, și o să-ți spun, mergi, gaui meoret, tu progargi, ne vedem, imam soret, ceni smenelebi. Modi, sanam David scrept, ce da zilita tema ze gadawalt, betkil modi, ikneb, ide vertel, vutrat, ce însem smenelebs, da ma ureblebs rom, rasnișnaus, scaru, rodis da asta, da, ce împinat de rasa keteb am companieși. Ei, băten, caru aris platforma, romlis mă șobui tat, ce gizliat cam uzi hot, automancanepsi, ce da dau registrului, adamian. Ei, băten. Odată să măcar n-am mitauziat, măcar n-am mitauziat. Odi bare mutchrat, rogul n-a dat registrul de. Ai, chlad, ustat, măcar să facă abdul romitcoa. Unda și eu uite, sădam eu ni site caru certilegi. Ic marte vi gîlla care gămuiză chiar auto asistenti. Romul spune și obițat, și gîzlat gămuiză chiar auto asistenti. Tu cânți măgiu rat, tăi cânți măcar n-as. Tăt gîns rada ziane ba ux măcar n-as. Tăt gîns rada zde ba așa câte ba gal câte pto mofabul dinamu dinamiuri noise. Când tu pasă, mi-aș avea bine, pe ce au ridicat tanhaza angalistă, dacă te bulman canas, dacă bune, te autoastentiu can. Mi-ți autoastentiu ar, ok, o tricelia, mi-o tricelia, ok, carul ați pazar ziada, mi-a dat lobit, s-a mi-aș ai odnă, mi-a tirat să mușau. Mi-ți ghiu meu liba, ghiu să-mi facete bulman. Escola peri, gasa gebia, magram, albat beur, ce-am smenel, se ti azri da eba de barom. Rame romu uides am automobil în perioadă, an autosagzau și întreba și mocu es, an ragat magdaguari, an umbralot ta ușa te erti dritu erti aiu, an da prora ori sami drega uides da, ragat sa mochtes, an ca mochtes zarcva, an ragat sa ai ra vinari am azi pasofus gebe. Ei vatan, sa nam autosagzau ti manca nas aiu, an sa manam de automobil surat te ba, nu carșiem sa ma sa ma sa gradusit, nu salon ispatat, sa bargul ispatat, carbin ispatat, zodomite sa ce nebele sa rumpat, es fotoები ყველა ფილტრდება საიტზე, რომელსაც შეიძლება ხედავს მომხმარებელს და ხედავს ავტოასისტენტიც, ეს ფოტოები არის საჭირო დაზღვევისთვის, რომ მაგალითად თუ რამე ხაროზი რამე შემთხვევა დადგება, სადაზღვევოს რომ გქონდეს ფოტოები და ვისვამდეთ როგორი იყო მანქანა წამოყვანამდე, ასევე ფოტოებს უღებს ავტოასისტენტი დაზიანებულ დეტალს და ახალ დეტალს, რომ მაგალითად დაზიანება ქონდა ის შეიძლება ამ დეტალით, რა თქმა უნდა, რომელიც ასევე საიტზე იტვირთება და როდესაც მანქანას აბრუნებს, მაშინაც ხდება მანქანის დასურათება, რომ შედარება იყოს როგორი წაიყვანა ავტოასისტენტმა და როგორი მოიყვანა. Automobilul tu arăți dezgoiuli, am știut că voi și tot cu dezgoiuli. Ana, n-a fost pirată ce nu art. Ai gasa gebi. Ai imperiu ci, era imperiu ci. Automobilul i-a fost. Sau când îl imperiu ci izgoiva. Kivaton. Și ai gima interesat de asta. Zalim beruam, ma cura beruam. Ok, albat am am curabi pasuchi miro. Im kit cuaze romelis ma sa tucheb da. Modi tehat, ce tăcnit gada uidet. Zidita tema zid. Mă rezep da obrundet. Ratma una carusat da im kit cuheb sa skide rat da gueba deba. Esegi, rogorunda movicet, tu automobili ce în mod zraob, tu atcum da ce ni gada ce mare automobil sunt dacă și rebuli, autor ce vebi, atcum da agebuli, ar ce în să im automobil ze da im gzaurem zeț da pe hitmosiarul le zeț da escola pe rim da i uscau și rom, ce ni gzaurem ba i os usaptho. Tu magalitate automobili saburau eu uspat gascda, rahte bam dros, da rogorunda movicet. Ეს არის ძალიან ძიმე მომენტი. Da, saburavis dașuba schwaramea, gaskdoma schwaramea, dașuba შეიძლება ნახევრად დაეშვას, ანუ დააკდეს ცნევა და იყოს ორის მაგივრად ერთი და ორი ან ერთ ნახევარი, ეს პრობლემას არ წარმოადგენს პატარა მანძილზე დაბალი სიჩქარით გადაადგილების დროს. Მაგრამ tu gaskda saburavi და რაღაცის გამო შეიძლება ეს იყოს მყარი რაღაცისთი საგანიზე გადაulis დროს შეიძლება იყოს saburavi საკმაოდ გაცვეთილი და ამაზე მინდა ყურადღება გავამახვილო და ვისაც აინტერესებს შეგიძლიათ უბრალოდ მიბზანდეთ ვულკანიზაციაში სადაც არის
დაუშვათ გაცვეთილი პროტექტორი რო აღარებ ჩდება და უბრალოდ ნახოთ იცით რო არის დემონტაჟი ან დემონტაჟი როცა უკეთდება აი და დევს საბურავი ხო ქაღალდივით არის ხელით შეიძლება შუაზე დააწვეთ და აი ძალიან თხელი არის შემდეგ მაღაზიაში ნებისმიერ მაღაზიაში ან იქვე იმ ავტოტეკ მომსახურების ცენტრში ან ვულკანიზაციაში პროტექტორიან თითქმის ახალ საბურავს ხელით დააწვეთ შუაში და ნახავთ როგორი სქელია და აი ამას რატო ვიძახი იცით რო წეტიანმა კენჭმაც კი შეიძლება ძველი საბურავი გახეთქოს. აი ძალიან ისეთი მომენტი არის მან რომ იცოდეთ რომ პროტექტორი მარტო იმისთვის არ არის პროტექტორის ისქე რომ აკვაპლანირება არ მოხდეს და წვიმაში უსაფრთხოდ გადაადგილდეს. რა თქმა უნდა ამისთვის აუცილებელი არის პროტექტორი, მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ რომ ესაც საბურავი თხელდება, პროტექტორი როდესაც თითქმის აღარ ემჩნევა, ის არის იმდენად თხელი და აი ძალიან თხელი, აი ხელით შეგიძლიათ უკვე მიხვდეთ რომ ამით სიარული არ შეიძლება. მოდით ეხლა გავაგრძელოთ ასეც საუბრობდით, რა შეიძლება მოყვეს ავტომობილის საბურავის გახეთქვა. თუ ეს არის წინა წამყვან თლებიანი ავტომობილი და წინა საბურავი გასკდა უცბად რაღაც მიზეზის გამო და ეს მიზეზი იცით რა არის? არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაც მყარ ისეთ საგანზე შეხების დროს შეიძლება ეს იყოს ძველი საბურავი და წვეტიანი ქვა, რომელიც შეიძლება იყოს ასფალტზე. შეიძლება იყოს სადღაც ამუშავებელი რაღაც რკინის რაღაც არმატურა. ძალიან ბევრი რამე შეიძლება მოხდეს და ასევე შეიძლება მოხდეს პატარაზე ოდნავ პატარა ავტოსაგზაო შემთხვევამაც შეიძლება გამოიწვიოს საბურავის გასკდომა. ოდნავ შეიძლება ავტომობილი მეორე ავტომობილს შეეხოს და საბურავი გასკდეს საკმაოდ მაღალ სიჩქარეზე. და რა ხდება ამ დროს? მე მინდა ახსნა უბრალოდ თუ ჩვენ დავამუხრუჭებთ მკვეთრად, ეს ძალიან მძიმე შედეგს მოგვიტანს. რატომ? იმ ხარეს, რომელ ხარესაც საბურავი გასკდა, ძალა ადგება, ძალიან დიდი ძალა ადგება. მიუხედავად იმისა, რომ გიდრავლიკური გამაძლიერებელი აყენია ავტომობილზე, დაშვებული საბურავი და რაც უფრო ეს დიდი ავტომობილია და განიერი საბურავი აყენია, უფრო მეტი ძალა ადგება იმ ხარეს, რომელ ხარესაც მოხდა ეს საბურავის გასკდომა. და ჩვენ თუ დავამუხრუჭებთ, ეს კიდე უფრო ამძიმებს სიტუაციას და იმ ხარეს გაიტაცებს საჭეს, რომელ ხარესაც დაუშვათ გასკდა საბურავი. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? ჩვენ გაზიდან ფეხის აღებაც კი თუ წინა წამყვან თლებიანია, გაზიდან ფეხის აღებამაც შეიძლება განსაკუთრებით ახალბედა ქალბატონებისთვის ვიძახი ამას მათთვის აყურადღებოთ. ძალიან ფრთხილად უნდა დავიწყოთ ავტომობილის გაჩერება. არ შეიძლება მკვეთრი მანევრის მოხდენა, არ შეიძლება მკვეთრად გაზიდან ფეხის აღებაც, ნელ-ნელა უნდა ავიღოთ გაზიდან და უნდა დავიწყოთ ძალიან მცირე და დამუხრუჭება, რომ ძალიან ნელა დავამუხრუჭოთ, რომ ძალა არ დაადგეს იმ მხარეს, იმიტომ რომ საითაც იშვებს საბურავი, უფრო სწორად გასკდება, იქით იტაცებს ავტომობილს და შეიძლება ჩვენ თუ მარცხენა საბურავი დაგვეშვა, გასკდა უფრო სწორად, შეიძლება შევხვდეთ სატრანსპორტო ზოლში გადავიდეთ და უფრო მძიმე შედეგი დამთავრდეს ეს ყველაფერი. ამიტომ ამას უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება, რომ მკვეთრი მანევრი არ მოახდინოთ, მკვეთრი დამუხრუჭება არ მოახდინოთ და ასე შემდეგ. ეხლა ალბათ კითხვა გაგიჩნდებათ, რომ უკანა საბურავი თუ გასკდა, მაშინ რა შვებით? უკანა საბურავი რა თქმა უნდა სახიფათოა, მაგრამ ისეთ სახიფათო არ არის როგორც წინა საბურავი. უბრალოდ თუ მოსახოვში შევდივარ და მაშინ მოხდა და ეს იშვიათად ხდება, მაშინ რა თქმა უნდა სახიფათოა, ავტომობილი უკვე მდგრადობას კარგავს და შეიძლება ის შემობზრიალდეს. გააჩნია რომელი მხარე, თუ მარჯვენა მხარეს მარცხენა საბურავი გასკდა, საშინელება მოხდება, მაგრამ თუ მარჯვენა მოსახოვში მარჯვენა გასკდა, მაშინ შეიძლება მარცხენამ დაიკავოს ასე თუ ისემ და არ მოხდეს ავტომობილის მართვის კონტროლის დაკარგვა. ზაფხულისთვის ჩვენ უკვე რამდენიმე გადაცემა ვსაუბრობთ, რომ ზაფხულისთვის როგორ მომონძავოთ ავტომობილები და მოდი ბეთქი იქნებ შენ გითხრა რამდენიმე სიტყვა. ახლა ყველამ ვიცით, რომ რა უნდა საპირველი საბურავი, პირველი საბურავი უნდა შეიცვალოს აუცილებლად სეზონურად. ხო, სეზონიდან გამომდინარე აუცილებლად ჩვენ უნდა გადავიდეთ. ახლა შენ როდესაც გაქვს კონტაქტი იმ კლიენტებთან, რომელიც გენდობა და უკვე გიცნობენ და ალბათ მე ვიცი, რომ მოკლედ ძალიან დიდ დატვირთულები ხართ თქვენ ამ საქმით. ხო, ურჩევ ხოლმე შენ მაგალითად, რომ აი ზაფხულში რომ ზამთრის საბურავები დადის, ალბათ ეუნები ხო მაგას? რა თქმა უნდა, საბურავიც ფუჭდება, მოჭდება ტრასაზე, ნაკლები აქვს საბურავს, ხო, ის მინერალები იზრდება, რა თქმა უნდა, იზრდება, ის მინერალები არ გაჩნია კონკრეტული სეზონის საბურავს, რაც მაგალითად ცხელ ასფალტს ისე თქვა შეეფერება. აუცილებლად ურჩე ხოლმე რომ სამხრეთ ხუნდები შეამოწმონ, იმიტომ რომ საფულში უფრო მეტად გადახურდება ხოლმე ხუნდები და ყოფილი ქონდა სამხრეთ სისტემა.
Da, zogadat musaulis diagnostica, mișlonoba ara aku, zapali, zamtaria, zapulia, mainz qolis mișloni, da. Modi rahan axsene. Modishi, esegi samukhruje sistema rahan axsene, chven sanam eterši shemovidodit, saubrobdit aim gadakhurebaze da saqdeni diskebis deformatsiaze. Modi amaze visaubrot da modi utkhrat, ara marto shens klientebs, aramet parto auditorias, vin chven ekha gvismens da gviqurebs YouTube-ze da Face-ze, rom Radros Hdeba, aporni diski, apsoi zahit, ჩვენ ese magram, sinudul ese sa sardeni diski, mati deformireba. Ramșe izleba gamuitrios, es kahlaut ese egi, rodesat, ჩვენ mozraopt, da, aris intensiuri, mozraop, anu, patara adgilze, patara manzilze gada adgilze, bizos, is archeldeba. Ramdenime kilometri una gauiarot, da, rodesat, hteba, tamuhruceba intensiurat, am dros, itzheps, gatschelebaz, da, hami satepsi, ჩვენ tu dau ვიდებით ავტომობილი რომელიც დაღმართზე მოძრაობს და მას გამოვლილი აქვს რამდენიმე ათეული კილომეტრი შეიძლება შევამჩნიოთ კიდევაც რომ ეს არის გაწითლებული გავარვარებული არის განსაკუთრებით იმ ადამიანების სამუხრუჭე სისტემა გამოდის მწყობრიდან და მალე ცდება ჰუნდები ვინც არ იცის ავტომობილის სრულყოფილი მართვა იცით რა შეა საქმე როდესაც ყოველ 15000 კილომეტრზე 10000 კილომეტრზე იცვლება სამუხრუჭე ჰუნდები ეს ადამიანი, ვინც ამ ავტომობილს მართავს, მაინც და მაინც კარგად არ იცის ავტომობილის არც აგებულება, არც საგზა უსაფრთხოება და მას არ აქვს დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, არანაირი სკოლა გავლილი, რომ სადაც ისწავლება საგზა უსაფრთხოების ნორმები. თუმცა უფრო მეტსაც გეტყვით, არიან ადამიანები, რომლებიც ყოველ 5000 და 10000 კილომეტრამდეც ვერ გადიან სამუხრუჭე ხუნდებით და ეგრეთ წოდებული საყდენი დისკებიც გამოდის ყოველდღიურად. რატომ? იმიტომ რომ სამუხრუჭის არასწორი გამოყენების გამო გამოდის მწყობრიდან ერთის და მეორეც. მოდი ახლა მაგალითი მოვიყვანოთ, როგორ უნდა შევამჩნიოთ ადამიანი კარგად მართავს თუ არა ავტომობილს, ხო? ჩვენ როდესაც მოძრაობთ, განსაკუთრებით ღამის საათებში კარგად ჩანს ეს ყველაფერი. საღამოს კვირას საღამოს რაიონებიდან მოდიან ძალიან გადატვირთული არის გზა, როგორც დასავლეთის მხარეს, აღმოსავლეთის მხარეს და სამხრეთის მხარიდანაც. Და ყოველ დაღმართზე დისტანციას არიცავენ ავტომობილები და 80% ჩამოდის უკან აქვს სტოპ სიგნალები ანთებული. მთელი დაღმართი შეიძლება იყოს 1 კილომეტრიანი, 2 კილომეტრიანი დაღმართი. მუხრუჭზე აქვს ფეხი დადგმული და მოდიან ისე რომ ესე იგი ამას ჯობია რომ ჩვენ დავამუხრუჭოთ ცოტა ზედმეტად. შემდეგ გავზარდოთ დისტანცია, შემდეგ აუშვათ და ამოვასუნთქოთ ჩვენი სამუხრუჭე სისტემა რომ ჰაერმა გაიაროს და გაგრილდეს. Da, შემდეგ როდესაც აიღებს ისევ ინერციას და წამოვეწევით წინ მიმავალ ავტომობილს, ისევ დავამუხრუჭოთ, შევანელოთ უბრალოდ ავტომობილის, შემდეგ ისევ აუშვათ და მივცეთ საშუალება, რომ ჰაერმა გააგრილოს ეს ყველაფერი. მთელი დაღმართი, როდესაც ჩვენ ჩამოვდივართ, თუნდაც პატარაზე გვიდგას ფეხი და ოდნავში იქ მიდის ხახუნის ძალა ძალიან მაღალია და ეს იწვევს გადახურებას და დეფორმირებას. დეფორმირებას. ეხლა ცოტა მეცაც ვიტყვი რომ თუ ჩვენ, აი დავუშვათ, წნეთიდან მოვდივართ და არ ვიცით ავტომობილის მართვა ისე როგორც საჭირო არის, შეიძლება ისე გადახურდეს ძველი ავტომობილი, რატო ვიძახით ძველს აქვს ნაკლებად რო გამოცვალონ ხოლმე სამუხრუჭე სითხე. სამუხრუჭე სითხეს თავის დუღილის ტემპერატურა აქვს და ნორმალური სითხე ახლობით 250 გრადუს ცელსიუსზე უნდა დუღდებოდეს და შეიძლება ის 150-ზეც ჩამოვიდეს. ეს უკვე არის კატასტროფის ტოლფასი, 100 გრადუსზე წყალი დუღდება, ხო თითქმის წყალივით არის უკვე ეს სამუხრუჭე სითხე და შეიძლება ის ადუღდეს და ის გადაიქცეს აირად. ჩვენ ხო ვიცით რომ სითხე არის სამ განზომილებაში, ან არის გაყინული, ან არის ჩვეულებრივ მდგომარეობაში როგორც სითხე, ან არის ორთქლის სახით ადუღების დროს. თუ ის ადუღდა, ჩვენ მუხრუჭის საერთოდ აღარ აგვაქვს მეგობრებო, რამდენიც არ უნდა დაადგა სატერფულს, ის ბოლომდე ჩავა და საერთოდ აღარ აგვაქვს. ეს იმიტომ რომ თქვენ არასწორად გამოიყენეთ სამუხრუჭე სისტემა. ამიტომ ძალიან მთხილად იყავით და მუხრუჭები არის ერთ-ერთი უმთავრესი რამ, რაც ავტომობილს გააჩნია საგზა უსაფრთხოებიდან გამომდინარე. და აქვე ვიტყვი, საჭის მექანიზმს არ გააჩნია ალტერნატივა, ადრეც ვთქვი და კიდე გავიმეორებ, მაგრამ მუხრუჭებს აქვს, მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა მოვიქცეთ, იმიტომ რომ ესე მყისიერად ჩვენ ვერ გავაჩერებთ ავტომობილს თუ გამოვიდა მწყობრიდან. ჩვენ გვაქვს სადგომი მუხრუჭი, კი ბატონო, საჭის მექანიზმით შეგვიძლია მოუხვიოთ, მიუხვიოთ და რაღაცა კოლობით, მაგრამ ისე მყისიერად ვერ გავაჩერებთ, როგორც გამართული ავტომობილი ჩერდება. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და უნდა ჩვენ გადაცემასაც უნდა უსმინოთ და ასევე ინტერნეტის საშუალებითაც შეგიძლიათ ინფორმაციები მოიპოვოთ და არ ვიცი, უბრალოდ უნდა იყოთ ფრთხილად.
და აგრესიული სიარულისგან უნდა მოძრაობისგან და მართვისგან შეიკავოთ თავი, იმიტომ რომ აგრესიულად ვინც მოძრაობს, ის ვერანაირად ეკონომიას ვერ გააკეთებს ავტომობილის სათადარიგო ნაწილებზე, იმიტომ რომ ყველაფერი ცვდება 2 მაგად და 3 მაგად და უფრო მეტად, როდესაც და ამავს ემატება კიდევ უსაფრთხოება, ხო? შეიძლება აკუსაგზაო შემთხვევაში მოხდეს და ხო, მე მგონი გასაგები არის ჩვენ რაც თქვით. ეხლა რაც შეეხება ჩვენი პოდკასტის რეკლამასავით დავარქმევდი, როდესაც გადის და იძახიან ტელში რამდენიმე ჯერ რომ როგორ შევარჩიოთ ავტომობილი, ავტოსაგზაო შემთხვევების გამომწვევი მიზეზები. მოდი ამაზე ვისაუბროთ, ვისაუბროთ მეთქილ, ანუ ჩვენ როგორ უნდა შევამოწმოთ უბრალოდ შევარჩიოთ ბოდიში ავტომობილი. აი ადამიანს დაუშვათ, ადამიანი გეკითხება და უშოთ რომ აი რომელი ავტომობილი ვიყიდო, ხო? ეხლა ჩვენ მარკას ვერ დავასახელებთ, მაგრამ ჩვენ ურჩევთ ხოლმე და პირველი შეკითხვა არის რომ რამდენი ხართ ოჯახში? თუ ადამი ხუთ ადამიანზე მეტი არის ოჯახში, ისინი ვერ ჩასხდებიან ერთ ჩვეულებრივ ავტომობილში. მას ჭირდება ან მინივენი, ან მაღალი გამოვლენის ავტომობილი. ხო, რა თქმა უნდა, სამი რიგი თუ აქვს უკვე ისინი ჩაიტებ. მაგრამ თუ შვიდ ადამიანსაც აღემატება, მაშინ მიკროავტობუსი ჭირდებათ, ხო? ანუ აი მაგალითად ახლა მე მაქვს შენთან შეკითხვა. ამის გარდა აი ხა უკანა წამყვანთლებიანს, წინა წამყვანთლებიანს და ორივე ანუ ორხიდიან ავტომობილს შენ რომელს აძლევ უპირატესობას და რომელი უფრო მოგწონს? მე აი უფრო რომ თქვათ, ნუ კვადრო სისტემა უფრო მოწონს, ანუ 4-4-ზე. ხო, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გამავლობაა. მაგრამ მინუსები ხო აქვს? მინუსები აქვს, ნუ რა თქმა უნდა, რომ ბევრი საწვავი ის. საწვავი ბევრი, თუმცა ძიმეა მექანიზმასა. ძიმეა, რა თქმა უნდა. ფოთაშორის ნაწილებით შედარებით უფრო ძვირი ღირს, ვიდრე მაგათ ანუ კანა. შეიძლება წელიწადში 1-2-ჯერ დაგჭირდეს სადღაც დაუშვათ ზამთარში, რომ კარგად გაერო და მთელი ზაზაფხულიდან შემოდგომამდე უნდა იარო ორხიდიანით. ამასაც დიდი მინუსი აქვს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საწვავი დაახლოებით 9 ლიტრიდან, როგორც დაუშვათ ავტომატსა და მექანიკას შორის განსხვავება, თუმცა დღეს უკვე ავტომატური გადაცემათა კოლოფები ისე დახვეწეს და ვარიატორები ძირითადად ხო მინიმუმამდეა დაყვანილი. ხო, პირიქით, როგორც მომენტში მექანიკასაც კი აჯობნის, მაგრამ აი ორხიდიანსა და ერთხიდიან შორის წინა წამყვანს მე პირადად ვანიჭებ ის უპირატესობას, იმიტომ რომ გამავლობაც ნორმალური აქვს და ეკონომიურია. უკანა წამყვანი უფრო ახალგაზრდებს მოწონთ ახლა სპორტულ ვარიანტში, მაგრამ არ გირჩევთ, იმიტომ რომ თუ თქვენ გინათ რომ სპორტში ჩაებათ, არსებობს სპეციალური კლუბები და იქ უნდა იაროთ და თქვენ უნდა დაიხარჯოთ თქვენ სპეციალურ ავტოდრომებზე, თქვენი გამოყენის ენერგია და ადრენალინი, რა თქმა უნდა, და არა ქალაქში, იმიტომ რომ შეიძლება ვხედავ ხოლმე ახალგაზრდები, რომლებიც დადიან ძალიან დიდი სიჩქარით და უბრალოდ მათმა არიციან რა შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს, იმათ მათმა არიციან რა არის სამოხრუჭე მანძილი, რა არის რეაქციის დრო, რო კითხო 60 კილომეტრ მიმავალი ავტომობილი ამდენ მეტი ჩერდება ნამდვილად, ნუ ზოგმა ალბათ ჩვენი გადაცემიდან და ჩვენი პოდკასტიდან იციან ეს რაღაცები, მაგრამ შეიძლება არც ჯერათ რომ 60 კილომეტრ მიმავალი ავტომობილი დაახლოებით 30-35 მეტრში თუ გაჩერდა, ეს როდესაც მოულოდნელი არის გაჩერება და არა ის რომ ხაზი გაუსვათ და აი ამ ხაზიდან შეუნდა შეანელო, არავინ არ დაიჯერებს ამას რომ 30-35 მეტრი ჭირდება. რატომ 30-35? იმიტომ რომ არის მომენტი რეაქციის დრო, ზოგს აქვს ნაკლები, ზოგს აქვს მეტი, აქედან გამომდინარე, მაგრამ 30-მდე ნაკლებზე უბრალოდ მოულოდნელად როდესაც არის თითქმის შეუძლებელია რომ გააჭერ. მე ვიძახი ჩვეულებრივ სერიულ ავტომობილებზე და არა სარბოლო ავტომობილებზე, იმიტომ რომ ხო ფორმულა 1 200 კილომეტრიდან 60-მდე ჩამოდის, რაღაც 2 წამში დაკიდა გამომდინარე. ჩვენ საუბრობთ ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო ავტომობილებზე და კიდევ ერთხელ ვიძახი რომ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, დავიცვათ საგზაო მოძრაობის წესები და საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ნორმები. ეს მეორე, რა თქმა უნდა, თითქმის არავინ არ იცის, მაგრამ მე ვცდილობ რომ ჩვენი პოდკასტის საშუალებით ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს და იქნებ რაღაცნაირად შევამციროთ ავტოსაგზაო შემთხვევები. მოდით ახლა ისევ გავიმეორებ, რომ უკანა წამყვან თლებიანს არის ყველაზე სუსტი გამავლობით, განსაკუთრებით ზამთარში, იმიტომ რომ წინ არის ძირითადად ძრავი, უკან არის წამყვანი თლები. ახლა თუ არ ჩავთვლით დაუშვათ ისეთ ავტომობილებს, სადაც უმეტესად უკანა აქვს ძრავი და ასევე უკანა ამ ძრავი მექანიზმია, რა თქმა უნდა, ის იმაზე არ არის საუბარი. ის საკმაოდ კაი გამავლობა აქვს. თუმცა იმდენად სუბუქია წინამხარე, რომ
tu ești dabalansirebuli, iar arii, da, zueli gama șoga modernă, ha, vervit, e marcas, arșeid, leba, reclama, ce avea tu leba, strapa, da, zueli zdros, mă uhovne, aruhov, da, țin video, da, mi-a tot zahaviu, ha, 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 automobilis, idvis, dros, ce se uitați, ce am sau obrobit, da, se uitați, anu, ra, criteriul meu bine, da, da, acma opilos, rom, se uitați, esa tu ești tipis automobili, art marca zeguac, da, art model zeguac sau obrobit, act tip zeguac sau obrobit, sam su harut pe urs ere, e spela peri, ma gremă are ușos, tu carga, mă uismene, te audam bolnom, te am pola pers, istaulien, da, cargia. Eșezleba იყოს კაბრიოლეტი, eșezleba იყოს sedani, hatchback, eșezleba იყოს ეს უამრავი tipi, eșezleba იყოს სატრუფო automobili, eșezleba იყოს automzidi, da, ასე შემდეგ. Ხო, ესე იგი, რა დანიშნულება აქვს automobili, miniveni, da, ასე შემდეგ. E ჩვენ თქვით უკვე, რომ automobili, შერჩევის დროს, უკვე იყოს საუბარი, გააჩნია რამდენი ადამიანი არის ოჯახში. Ხო, იმის მიხედვით უნდა ვიყიდოთ. Ამის შემდეგ, ჩვენ ვეკითხებით თქვენ სად გიწევთ სიარული მთელი წლის განმავლობაში. Თუ ეხლა ყოველ შაბათკვირას თუ არა თვეში ერთხელ ადამიანი რაიონში მიდის, ხო თბილისში ცხოვრობს, მაგრამ რაიონში მიდის, ყავს ამ შობლები, ან უბრალოდ საქმე, ან აგარაგზე მიდის თუნდაც. აგარაგზე და ძალიან შეიძლება მუხაწყაროში ადის ყოველ შაბათკვირას, ხო? Აქ უკვე ესეთი მომენტია, თუ ადამიანს ორი ავტომობილი შეძენის საშუალება არ აქვს, მაშინ ჩვენ უნდა ურჩიოთ ისეთი ავტომობილი, რომლითაც ქალაქში ცივლის და აგარაგზეც ავა ზამთარშიც. Am შემთხვევაში მე ურჩევ რომ თუ საშუალება აქვს ყავდეს ორი ავტომობილი თუ ამ ადამიანს სურს რომ იყოს ესეთ შემთხვევაში როდესაც ძაღლებს ბევრი ძაღლები ყავს ადამიანს და გასეირნა ამონადირი არის უბრალოდ გავასეირნო მინდა რომ და წაიყი და მაღალი გამავლობის ავტომობილი ძველი რა თქმა უნდა რომ არ დანანენ რომ არ დაინანოს ადამიანს გასაგებია მაგრამ ისეთ რა ამის საშუალება ბევრს არ აქვს და ძალიან ბევრ ხარც მოითხოვს ორი ავტომობილის აკუმულატორი მთელი წლის განმავლობაში ფუჭდება პრობლემატური არის. ამიტომ უნდა ვიყიდოთ ერთი რომელიც მრავალ ფუნქციურია. ხო აი წინა წამყვან თვლებიანი ავტომობილი თუ ჩვენ ზამთრის საბურავებს დავაყენებ და თუ გზა გაწმენდილია ხა თუ გზა გააწმენდილია მუხად წყაროში ჩვენ ვერაფრით ვერავალთ თუ სპეც ტექნიკა არ იქნა ხო? აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე შეგვიძლია ეკონომიურად ვიაროთ ქალაქში მთელი წლის განმავლობაში და ზამთარშიც საკმაოდ კაი გამავლობა ქონდეს ჩვენს ავტომობილს თუ ჩვენ დავაყენებთ იმ საბურავებს სეზონურ საბურავებს რომლითაც ჩვენ ვივლით. Ეხლა რაც შეეხება ავტომატურ გადაცემათა კოლოფსა და მექანიკას შორის და საერთოდ რამდენიმე ჩვენ გვაქვს ერთი ხუთი წუთი კიდე დრო და ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვები არის და უნდა ვთქვათ მექანიკური გადაცემათა კოლოფი აი ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაში ჩვენ ვართ დღეს საცობებში, არანაირად არ არის გამართლებული, რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომლებიც მეც ჯერჯერობით მექანიკური გადაცემათა კოლოფი დავდივართ, მაგრამ ამის შემდეგ აუცილებლად უნდა გადავიდე ავტომატზე, იმიტომ რომ გაუსაძლისია. ხო, ძალიან ძნელი არის და ავტომობილიც გამოდის წყობრიდან, ამ საცობში ძალიან ბევრი დეტალი უფრო მოდების ქურო ცდება და აქედან გამომდინარე ჯობია რომ და იღლებით ან ეხლა რა განსხვავება ჩვენ წეღან აღვნიშნეთ რომ თანამედროვე ავტომატური გადაცემათა კოლოფის ძალიან დიდი სპექტრი არის ძალიან დიდი და მე პირადად მომწონს ახალი ვარიატორები რომელიც არის საკმაოდ გამძლე და მას დატვირთვების უკვე აღარ ეშინია ადრინდელი ვარიატორები ანუ დატვირთვების დროს დატვირთვა რას ნიშნავს აი იგივე ბუქსაობის დროს იგივე მკვეთრი დაძრვის დროს საკმაოდ ზიანდებოდა მალე გამოდიოდა მწყობრიდან და ცნობილი იყო რომ ვარიატორი არ არის კარგი გადაცემათა კოლოფი 2016-17 წლის შემდეგ ზოგიერთ მოდელზე უფრო ადრეც უკვე დამონტაჟდა ისეთი ვარიატორი ეს სისტემა რომელიც არის ახფოვანებულები არიან ავტომოყვარულები იმიტომ რომ არის რაღაც უნიკალური ძალიან გამძლე არის ძალიან ეკონომიური პირველ რიგში და უკვე გაასწრო ეკონომიური თვალსაზრისით გაასწრო მექანიკას.
და აქედან გამომდინარე თუ სტარტ-სტოპიც აყენია ამ ავტომობილზე, წარმოიდგინეთ ყოველ შუქ ნიშანზე თვითონ ქრება ავტომობილი და საერთოდ არ მოიხმარს. აქ ჩვენ ბენზინზე და დიზელზე, ანუ შიდა წვის ძრავაზე გვაქვს საუბარი, ყოველგვარი ჰიბრიდის გარეშე. Ну, ჰიბრიდებიც რა თქმა უნდა აღჭურვილი არის, ჰიბრიდები იმითი, რა ქვია, შიდა წვის ძრავით. Მაგრამ არსებობს დატენვადი ჰიბრიდი, ეხლა დღეს ამაზე არ ვისაუბრეთ, შემდეგ გადაცემაში ვისაუბროთ. Da, ასევე არსებობს ელექტროავტომობილები, ხო? Ну, ელექტროავტომობილი მეピრადათ ელექტროავტომობილი ჯერჯერობით სურვილი არ მაქვს, იმიტომ რომ Tesla-ს წამოს და მაინც ვერ შევწდები და დანარჩენი იმდენად ცოტას გადის. Ну, სხვებიც უკვე ავიდა საკმაოდ დიდ კილომეტრებზე. ხო, მაგრამ შედარებით მაინც მაინც ნერვიულ სისტემაზე მოქმედებს, იცი? აი, ჩავახწევი კამდე და უკან წამოვა. იქნებ მე მინდა რომ ჩავიდე ბათუმში და წამოვიდე იმ წუთშივე. ხო, არ გამო ეს ხო 800 კილომეტრ რა ვიცი ხო თითქმის ვერც ერთი ვერ გადის. აქედა გამომდინარე აქვს გარკვეული რაღაც პრობლემები ამ ავტომობილს, ამიტომ მე ჯერჯერობით მე თავს ვიკავებ ელექტროავტომობილისგან, უფრო ჰიბრიდი ან დატენვადი ჰიბრიდი, რა თქმა უნდა, თუმცა აქაც მე თუ მკითხავ ჯერ ბოლომდე ზოგიერთი არ არის დახვეწილი. ძალიან ესე თანამედროვე ავტომობილებმა, სადაც 2012 წლის მერე უფრო კიდე დაიხვეწა ჰიბრიდული სისტემა. მანამდე ჰქონდა გარკვეული პრობლემები. რახან ჩვენ ჰიბრიდზე ჩამოვაგდეთ საუბარი, აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ ჰიბრიდულ ავტომობილებს და ელექტროავტომობილებს აქვთ აკუმულატორები ძალიან დიდი ამპერაჟის. და ავტოსაგზაო შემთხვევაში მოყოლილი ავტომობილის შემდეგ რესტავრაციის შემდეგ თუ მას სპეციალური ესე მილებით გამოდის გარეთ და ეს ოხშივარი, ესე დაუძახოთ, რომელსაც გამოყოფს აკუმულატორი, ეს არ უნდა ხდებოდეს სალონში. თუ ეს დარღვეული არის ეს ყველაფერი, ამან შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობაზე ძალიან სერიოზული გავლენა მოახდინოს. ამიტომ შეამოწმეთ, თუ სუნი დგას ჰიბრიდულ ავტომობილში, რაღაც სპეციფიური სუნი, ეს ნიშნავს, რომ თქვენი აკუმულატორების სისტემა, ვენტილაციის სისტემა არის დარღვეული, ამიტომ აუცილებლად უნდა მიხვიდეთ სპეციალისტთან და სპეციალისტმა უნდა შეამოწმოს. მოკლედ, ჰიბრიდებზე მომავალში ვისაუბრებთ ძირფესვიანად. რამე კურიოს ხო არ მოგვიყვებოდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანთან გაქვს, კლიენტთან გაქვს შეხება და წინაზე ქეთი იყო ჩვენი სტუმარი, უკვე ტრადიციულად ხშირად მოდიხარ თქვენ ჩვენთან და ამიტომ მადლობას გიხდით რომ მოიცალეთ. რამე ისეთ კაი რაღაცები მოგვიყვა წინაზეც და ორჯერ იყო და ორივეჯერ საკმაო სახალისო რაღაც მოყვა, იქნებ შენს გაიხსენო რაიმე. არა, მსგავსი კურიოზული სიტუაციები ანუ ჩვენ შემთხვევაში რა მოყვეიცი? აბა, ერთმა დამე ოც სქესი არის ქნა და ABS-მა რა უნთო დაურეკა და უთხრა რომ ორსული მამაკაცი ხარდიაო. ხო და აი მაგდაგვარი რამე ან რამე თუ გახსენდება, თუ არ გახსენდება მომავალ იმაში. არა, ეხლა ამ წამს არ მახსენდება, მაგრამ აი აუცილებლად იქნება დარწმუნებული ვარ, რაღაც მსგავს ცნარობები არის ხოლმე რა ადამიანი როგორ გებულობს. კარგი, არა უშავს. მე ის შემდეგზე მესამე ჯერ აუცილებლად უნდა რამდენიმე თან. კარგი. ხო, ეხლა ავტომობილის ტექნიკური მდგომარეობა არის უმნიშვნელოვანესი და ალბათ გაგიგია კიდევაც, ხო ესეთი რამე, რომ მე ხშირად გამიგია, რომ იცი რა, შეიძლება 1 წლის ავტომობილს 10 წლის ავტომობილმა აჯობოს. Ну, ხლა ბოდიშით და 100 წლის ხუცებულმა შეიძლება ახალგაზრდა ჯვარიწერი ყოველს გარდაცვლის აჯობოს. ეს ამის შედარება არ შეიძლება და გეტყვით რატო. ესეთი რამე ხდება მილიონში 1. Ну, кай 1000-ში 1. და იმ 1000-ში 1-ს ну გამოვეკიდებით რა. როდესაც ავტომობილს აქვს წოვანება და მას აქვს გარბენი ძალიან დიდი, თავშე 300,000 კილომეტრი 400,000 კილომეტრი. ჩვენ აი თავი უნდა შევიკავოთ ესეთი ავტომობილების ყიდვისგან, თუ არ აქვს გამოცვლილი ცვეთადი ნაწილები. როგორი მოვლილიც არ უნდა იყოს ავტომობილი, აი როგორც არ უნდა ვეფიფინოთ და რაღაცები გაუკეთოთ, ავტომობილს აქვს გარკვეული რესურსი. მის საკისრებს, მის რედუქტორს, ძრავს, ყველაფერს აქვს თავის რესურსი. როგორი კარგი ზეთიც არ უნდა ჩავასხათ, როგორც არ უნდა თხილათ ვიაროთ, ნახევარ მილიონიანი გავლილი ვერაზოს ვერაჯობებს 100,000 კილომეტრიან გავლილს ან უფრო კიდე ნაკლებს, თუ იქ არ მოხდა რაღაც მექანიკური დაზიანება, საერთოდ ზეთი თუ არ ჩააცხადა ადამიანმა და ან კიდე გადაახურა ძრავი, მაგაზე არ ამაქვს საუბარი.
ეს შეიძლება მართლა მოხდეს ერთეული შემთხვევა, როდესაც ძველმა ავტომობილმა აჯობოს ბევრად ახალ ავტომობილს, მაგრამ ამაზე ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რომ ეს ყოველთვის ესე ხდება. საერთოდ ადრეც მაქვს ნათქვამი, რომ როდესაც რაღაც წამალს ნერგავენ ხო ექიმები და ექსპერტები, თუ 10 ადამიანიდან 7 არგო და 2 არ არგო, რა ხა შეიძლება უკუჩვენებაც ქონდეს, მაგრამ გააჩნია როგორ ნერგავენ ამას. იმიტომ რომ 7 არგო და აქ 1000-ია საუბარი. 1000 ერთი ავტომობილი თუ დაუშვათ წერას მოუყვებ ესე ახო არ შეიძლება ამაზე ახლა აქცენტი გავაკეთოთ, რომ არაზუსტი იქნება უბრალოდ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მე მინდა რა ვიცი ყველაფერი ანუ წარმატებები გისურვო შენ ბეთქი დიდი მადლობა თქვენს ფრთხილად მინდა რომ იაროთ ავტომოყვარულებო და არ გამოტოვოთ ჩვენი ორშაბათობით 5 საათზე ჩვენი ავტო პოდკასტი იყავით ყურადღებით და სულ რაღაც ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის ნახვამდის დროებით